15 მარტს თბილისის ოპერისა და ბალეტის თეატრმა ჯუზეპე ვერდის უკვდავ აიდას უმასპინძლა. ფრანკო ზეფირელის ცნობილ დადგმაში თეატრის წამყვანი სოლისტები ირინე რატიანი, თეა დემურიშვილი, ნიკოლოზ ლაგულავა, კახაბერ თეთვაძე, გია ასათიანი, თამას სანიგინძე, ნუცა ზაქაიძე და გერმანიიდან მოწვეული ცნობილი ქართველი მომღერალი გიორგი ონიონი მონაწილეობდნენ. სპექტაკლს მაესტრო ზაზა აზმაიფარაშვილმა მუდირიჟორა. აიდას მომდევნო წარდგენა 15 მარტს ოპერისა და ბალეტის თეატრის სოლისტების გუნდისა და ორკესტრის მონაწილეობით შესრულდება. თამაშები მაქვს ეს ზეფირელის პროდუქცია იტალიაში 2006-2007 წელს 2010 წელს შემდეგ კორეაში და ძალიან მოხარული ვარ რომ აქაც ჩამოიტანეს და საქართველოს ხვთალწილად ნახვა ასეთი ულამაზესი სპექტაკლისა. ფანტასტიკური პარტნიორები მყავს დღეს, სუპერ ემოციურები, სუპერ მომღერლები და დარბაშიც მე მგონი ეს გადაიცემა, ეს მუხტი, იმიტომ რომ ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ რომ ჩვენი მსმენელი ყვაყოფილი წავიდეს. აპლოდისმენტებზეც იგზნობა და თვითონ აურაზეც იგზნობა დარბაში, როგორ მოწონს მაყურებელს და როგორ იღებს ამ ყველაფერს. მე ულოცავ ყველა მონაწილეს, შესანიშნავად წავიდა ყველა საპრემიერო სპექტაკლი, ყველა გამორჩეული სპექტაკლი იყო.